მეგობრებო, ჩვენ დანაპირებს თამაში უნდა ვითამაშოთ და ეს არის მეორე ვიდეო Roblox-ის. და უნდა ავძვრეთ ძალიან მაღალზე, ალექსი, დამეოლდე. ჰა, მოდი. ამოხვდი. ამოდიხარ? მე იქ ხარ ჩემთან? მე გაგასწერი უკვე. არა. სად? ზემო მე. აქ არის შენზე მეტ ადგილას ვარ. უნდა. მეგობრებო, სულ აქ არის ოთხი დავიდით. ადგილი. ასე დავიდით. ასე, ნუ ადგილი. რაც შეიძლება მაღალზე უნდა ავშენდე. შენ რამდენი გაწერია მათ? წამოვიდით. მეგობრებო, უბრალოდ მე მომიწევს რომ გავიდე, სხვა თამაში შევიდ ძალიან ჭედავს. ხო, იმიტომ ინტერნეტი არ ყოფილი გაბრიელს. მეგობრებო, უკვე არ ვიცი რა სადა ვარ, არ ვიცი რა უნდა ვქნა გაბრიელ. აქ გაგიხსნით მერე ერთ სიმაღლეს. გაბრიელ, ეს რა არის? რატომ ვერ ვაჭერ? Close, close. აუ, რა უნდა დებილს გატოვს? ეს კაცი არის კარგი რაღაც. აქ რა შეიძლება იყიდო? კრისტალები ნამდვილი მაქვს. აქ რა შეგიძლია იყიდოთ მაგ. მეგობრებო, ამ თამაშს თუ თამაშობდით, უნდა დალაიქოთ ზუსტად. თუ ვინც ამ თამაშს თამაშობდა, გასპამეთ კომენტარებში. როგორი თამაშია, ცუდი თამაშია თუ კარგი, მე ვთამაშობ და ძალიან მომწონს. ადი ბი ზემოთ ადი. ავდი ორზე ბიჭ, მეგობრებო, რა შევსავდი ვარ. ხო? ვა, ჩამოვარდი კი მაღალ. ეს ლაპარაკები არ შეგვიხსნიოთ, უფროსი ქალბატონების, თქვენი ბებიებია. და დიდი ბებია. ო, მალე ბოლომდე მივალ გაბრიელ. ეს პირველი პარონაა, თორე იცი რა სიმაღლეა კიდე? ეს პირველ პარონაზე ხარ. ეხლა დაბლა ჩადი, დაბლა, დაბლა. რატო? ჩადი პირველ პარონაზე. ეხლა ფალს დაჭერე და ეხლა უყურე რა ქნა. რატო ვარდები? პირველ პარონაზე შეგიძლია მერე თავიდან ასვლა. უცებ ვერა ვარ? უცბად ახვალ. როგორ? ნუ მე პირველ პარონაზე აგიყვანე. აი ეს არის ოთხი ის სიმაღლე. სულ ბოლო რა არის? ბოლო ძალიან კარგი მაღლა. ნუ ეხლა სად? 1000 მეტრი? რა ხელები მაქვს მეგობრებო? 1000 მეტრი ის ვერ გაივლის. იაკო გაბაშვილი. მე იაკო გოგებაშვილი ალექსი. It's rip. რა მიხმარობ ეგეთ თემებზე. გაბი? დავიღალე. ახვალ ეხა 2000 მეტრზე რომ მიხვალ ახვალ. ეხა ნიტრა მჭირდება ბიჭო დავქოქო. გაბი აქ რატო არ თამაშობს არავინ? იმიტომ რომ მოძველებული თამაშია. მე შენ რატო თამაშობ? უნდა გაანახლოს დეველოპერმა. ახალია? აი ნახე ეს დახურეს ხალხმა და აქ არიან შესულები. და მაინერობენ. მაგრამ შენ რო შეხვალ იქ არავინ არ იქნება. რატო? იმიტომ რომ ყველა ცალ-ცალკეა. ეს ახალია? შენ არ შეგეშვებ. ეს ახალია? მეგობრებო, დღეს იცი რა უნდა გამოვსვათ კიდევ პარკინგის და ფეხბურთის თამაში. ხო, გაბი? Brawl Stars-იც აუცილებლად გამოვსვათ? ხო. ბოლო წელში მეგობრებო, მე და გაბრიელი. ოღონდ მეგობრებო, გვაპატიეთ თუ ძალიან ხანგრძლივი ვიდეოები არ იქნება, იმიტომ რომ აქტივი. კარგი, ეხა აქტივზე აღარ გვინდა საუბარი, თორე იმ ბავშვის ვიდეო გამოგვივიდა ძალიან სევდი არის აქტივისზე საუბრის გამო. იმიტომ თქვენ ბევრი დალაიქებას ვარ აკეთებთ თქვენ ბრალი, თორე ჩვენ არ ვიპარაკებთ, თუ ნორმალურ იქნება დალაიქება თქვენთან. ამ ვიდეოსაც თუ ექნება მაქსიმუმ ჰაჰაჰა 200 ლაიქი. მაინც 10 ლაიქი დალაიქეთ ამ ვიდეოებზე, რაია? თქვენი ერთი ლაიქი არის ჩვენთვის ერთი საჩუქარი. 200 ლაიქი არის ჩვენთვის 200 საჩუქარი, ხო, ხო? დი. მეგობრებო, ჩვენი მიზანი არის 100,000. ხო, უნდა 100,000 გვიქნება მეგობრებო. YouTube-ის როლიკს. და ჩემ ოთახში. ალექს ხო იცი რომ მაგ YouTube-ის ღილაკი ორივე იქნება. მეგობრებო, უკვე დავიღალე ხელი მკივა. მეგობრებო, YouTube-ის ღილაკი გვინდა აუცილებლად. ხო და თქვენს გამო მგონია ერთი წლის მერე მიქნება ის. ალექს, ზოგ მაგარ იმას იუთუბერს არ აქვს. მეგობრებო, თუ მართლა მაგრები ხართ, მაგარი ტვინი თუ გაქვთ, უნდა ქნათ რა. დალაიქოთ. ხო. თუ არ ალაიქებთ, ანუ ჩვენი ტვინი არ შეუძლია კაი რამე მიხვდეს რა არის კაი. მეგობრებო, სკოლაში წარმოიდგინეთ, აი სკოლაში მასწავლებელს აჩუქეთ რაღაცა. აი ჩვენთვისაც ეგრეა. ხო. თქვენ რო უყურებთ, უნდა დალაიქოთ. ვაი, ჩემი კაი ძმა. დალაიქების გარეშე უბრალოდ ყურებას რა აზრი აქვს? ხო, რა არის დალაიქება. გაჩერი. ვაუ, ეს რა? ეს ეს ვარსკვლავები ხულები. რატო? რატო მინდა? რატო მინდა? ყოველ 5 10 წუთში ეს გაძლევს ჯემებს. მერე ეგ რად მინდა? ჯემებით შეგიძლია ნიტრა იყიდო. ეგ? ეგ მეორე ტარანაზე მიდი. ამაზე? ამაზე არა, მეორეზე. და დააჭირო. მაგარა შემიძლია ვიყიდო? 500 რო გექნება, იყიდი ბურთს. ვა! მიდი შენ მეორე ტარონაზე ვა. ბიჭო, რა მოვიფიქრე? ეგ რად მინდა ეგენი? უბრალოდ ხულები. იცი როგორ შემიძლია შევაგროვო წამში? აი იქა ხო ვიქნები? თავიდან ჩავხტე. არა. რატო? არ მოგცემს მაინც ქულებს. რატო? უნდა ჩახტე და ცადე. აი. ეხლა არა ნახე ზაირა ხო ქვია? შენ მასწავლებელს. ჩემ მოთამაშეს ზაირენერი ქვია. აი მეგობრებო, უკვე დავიღალე. ჩვენ ვწვალობთ თქვენთვის ვიდეოებისთვის და თქვენ. ვა, რა ცნადაო. გამოწერა 0 ლაიკი, 0 კომენტარი, 2 კომენტარები მაინც არ დაიშვებენ. მეგობრებო, 510 მილიონი ისა მაქვს, ისინი თქვენ 500 ადამიანი უყურებთ ჩემ იმებს და ვიდეოებს. ხო, 4000 ადამიანი უყურებს ჩემი ვიდეოებს და ერთიც არ იწერს. და ცოტა ადამიანი TikTok-ში უფრო მეტი დალაიქება მაქვს. აი TikTok-ზე, TikTok-ისნაირი აქტივი რო გქონდეს ამას. მეგობრებო, ძალიან კარგია. TikTok-ზე უფრო ცოტა ვიდეო მაქვს დადებული და თქვენ TikTok-ზე არის სავსე ჩვენი არხი. არა, ცოტა მაქვს, ხუთზე ცოტა მაქვს. რა? და ის, ვიდეო. ხო, TikTok-ში. აი, რა ალე, ხე ჩემი დედა ხომ არ მოვიდა. მე არ ვიყო, ტყუილ შენ გაიწვიე. არა. ჩემი დედა? არა. ჩემი დედის მანქანის პიპინი იყო. მეგობრებო, ჩვენ ძაღლს იცი რა ქვიათ, მიყვარს მე ძალიან, მაგას ქვია როკი და ნუ აი ამ ვიდეოს მერე უნდა რა ვქნათ? ხო. ჩემი დედა? იზობებო. სხვა მანქანაა? მეგობრებო, სკოლაში წასვლა არ მინდა. ხო, რა ცალკე დააგვიანე და. მოგვიანე ჯერ ნახევარი საათია. ხო, მე იმ დროს რომ მივიდივარ. და ველოდები. და რომ მაგ. მეგობრებო, მერე დავამთავრებთ ამ თამაშის თამაშს. მეგო დავიღალე პარკინგის თამაშის მინდა უკვე ხო იცით როგორ მიყვარს მე პარკინგი, ყოველ დღე ვთამაშობ. მეგობრებო, თუ car parking-ზე ვიდეოები გინდათ, ამ ვიდეოს ქონდეს 500 ლაიქი. 500 ბიჭო, ისა. ბევრია ის. ხო, 500 ბევრია. კაი, 100 ლაიქი მინიმუმ. ხო. ვიცი 500 დალაიქება არ შეიძლება ან 50. 50 ცოტა. 100-ზე მეტი თუ არ ექნება, არ გამოვა პარკინგის ვიდეო. პარკინგზე გამოვა მარტო ორი იმისა გამოშვება და თრე მეტი არა. ერთი ლაიქი უნდა გქონდეს პარკინგს. გამოვა. ორი ვიდეო. თუ არ კი ორი დალაიქება, ორით მეტდება გაიგეთ? ანუ მეგობრებო, თუ ექნა car parking-ს 100 დალაიქება, გამოვა ოთხი ვიდეო ერთ დღეში. ოთხი დღე, ოთხი ვიდეო არა. ხუთი უნდა გამოვიდეს. 100 ლაიქი, ხუთი ვიდეო. ხუთი. ოღონდ ამ ვიდეოს გქონდეს ძალიან ბევრი. კარგით, ნახვამდის. ნახვამდის. პარკინგზე გამოდის ახლა.